23 წლამდელთა შორის საქართველოს ჩემპიონატზე თავისუფალ ჭიდაობაში გორმა გუნდური გამარჯვება მოიპოვა. გორელმა მოჭიდავეებმა 2 ოქროს და 4 ვერცხლის 3 ბრინჯაოს მედლები აიღეს. ჩემპიონატს გორის სპორტის სასახლემ უმასპინძლა. შეჯიბრების დაწყებამდე ლეგენდარული ქართველი ფალავანის ლევან თედიაშვილის ხსოვნას წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს. შეჯიბრებაში მონაწილეობას იღებდნენ სპორტსმენები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან, როგორც ვაჟები, ასევე გოგონები. Turniri Gorshi 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. Ფინალში გამარჯვებული სპორტსმენები თასებით, მედლებით და სიგელებით დაჯილდოვდნენ. Ეს არის 23 წლის საქართველოს ჩემპიონატი, რომელიც ჩატარდა ქალაქ გორში. საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატის გასაყენებელი შეჯიბრია. Чемпионы შემდგომ იჭიდავს ევროპასა და მსოფლიოს. მნიშვნელოვანი შეჯიბრია. ამ შეჯიბრზე კომპლექტდება საქართველოს ნაკრები, რომელიც კონტინენტის ჩემპიონატებზე მიიღებს მონაწილეობას, ასევე მსოფლიოს ჩემპიონატზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამდონი შეჯიბრები გორში ტარდება. მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო საქართველოს ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე მიღწეული წარმატებები, მიულოცო. ასევე მინდა მთელ საქართველოს სამძიმრო ჩვენი ლეგენდის ლევან თედიაშვილის გარდაცვალება. ტურნირზე გახსნის დროს წუთიერი დუმილი პატივი მივაგეთ მის ხსოვნას. შეჯიბრით ამის დადასტურება, რომ ჭიდაობის ფედერაციამ გადაწყვიტა გორში ჩატარება ამ ტურნირის, ვინაიდან ტრადიციულად გორი ყოველთვის ნებისმიერ სპორტულ ღონისძიების მომსახურებას უმაღლეს დონეზე, ასე ვთქვათ, ასრულებს და შესაბამისად იმ თავის მასპინძლობის როლს ასრულებს ძალიან კარგად.